18 საათიანი დიეტით დაკლებული 73 კილოგრამი და სასურველი წონის მიღწევა 30 წლის შემდეგ. ჩვენი სტუმრები არიან ძალიან ლამაზები და არაჩვეულებრივი ქალები, მარიამ როინიშვილი, მომღერალი და ჟურნალისტი იაკო ჭალაგანიძე. გამარჯობა. მოგესალმებით გოგო. გამოიხურეთ. ფანტასტიკურად გოგოებიც ქალები არიან. მე მიყვარს ცოტა. რა ვიცი მე გოგონი რომ მომართავენ ძალიან მიხარია ხოლმე ანა. მე მიხარია, როდესაც მეუბნებიან, დღემდე ვერ გადავეჩვი, ყველაზე სასურველი კომპლიმენტი ჩემთვის არის: უი, დაიკელი და მიხარია. არა და ხვდები რომ არასწორი არის. არანაირ კავშირში არ არის წონა ჩემს იმასთან, თუ როგორი ლამაზი ვარ, თუ შინაგანად თუ არა, ხო, კავშირი. მაგრამ მაინც სულ სიამოვნებს, ხო და აი წონის კლება მეც მაქვს ანა გამოცდილება, მაყურებელმაც იცის ჩვენ, მაგრამ მე მაქვს სადღაც, მე ვიყავი 82 კილო, ახლა ვარ სადღაც 52, მაგრამ წლების განმავლობაში მქონდა ეს ეპიზოდები, როდესაც ძალიან გამექცა, განსაკუთრებით იწყება ეს 12 წლიდან ჰორმონალური აი ფონი რო იქნება, გაგექცევა, ყובה თუ არასწორად იკვებები და არასწორად შეიძლება ჯანმრთელობის სხვა პრობლემები იწვევს წონის მატებას, მოკლედ მიზეზი ბევრი შეიძლება. ქენი ისტორიებით რო დავიწყოთ. იაკო. მე მგონი იაკო უნდა დაიწყოს. იაკო რეკორდსმენია. მინუს 73 კილო. ესე იგი, ჩემი ისტორია დაიწყო პანდემიის პერიოდში. პანდემია რო დაიწყო და გადავიკეტეთ, ასე ვთქვათ, ორი შვილით, ანუ მივხვდი რომ კორპუსში ვერ ჩერდებოდი და წავედით ბაკურიანში. ბაკურიანში რო წავედით, მოკლედ მივხვდი რომ არ მთავრდება ეს პანდემია და რაღაც მიზანს თუ არ დავისახავდი, ანუ ვერ მივიდოდი რა პანდემიის დასრულებამდე საღონებაზე და გადავწყვიტე რომ დამეკლო. და იქ თქვი რომ 20 კილოს დავიკლებ, თქო ჩემ მეგობრები რომ მირეკავდნენ მოკლედ და 20 კილოს დავიკლებ და ჩამოვალო. რაღაცი წონი მაგ დროს იყო? 140 კილო. ну 73 გამექცა რა 20 იყო მიზანი და რომ მივხვდი რომ ავედი 30-ზე 40-ზე 50-ზე უკვე მივხვდი რომ ის ეტაპი დგებოდა ჩემ ცხოვრებაში რომ წონის კლებასთან ერთად შემდეგი რაღაც ნაბიჯები იყო ეს კანისი კინო კილო როგორ დაიკელი რა ადამიანებს ძალიან პრაქტიკული შეიძლება მოკლედ დავიწყე 18 საათიანი სწორი კვება ანუ დიეტას არ დავარქმევ იმიტომ რომ წერენ ხოლმე რომ ანუ დიეტას ნუ ეძახიო 18 საათიანი სწორი კვებით დავიწყე. 18 საათიანი შუალედურში მშილსაც ეძახი. შუალედურში. იაკო, მე აქ ძალიან მომწონხარ. ხო, ბევრი. ეს ძალიან ლამაზი ხარ, მაგრამ ყველა წონით მომწონს. ძალიან დიდი. ესეთი კითხვა დამება და უცებ ხარ. 18 საათიანი რომ თქვი ახლა, აი როგორ მიხედი ამ ყველაფრამდე, იმიტომ რომ ხომდა რაღაცნაირად მოარგო საკუთარ სხეულს ის დიეტა დავერქოთ. მოდი რომელიც იქნება შენთვის ამ შემთხვევაში შედეგის მომცემთან სხეულზე ექსპერიმენტებს ხოლმე ჩავატარებ ჩვენს ორგანიზმზე და რანაირად გადაწყვეტე რომ ეს იქნებოდა სწორი შენთვის. ეს მიდგა. პირველ რიგში ვინც აპირებს რომ დაიწყოს არ ვიცი დიეტა სწორი ზოგირას აკეთებს ზოგირას მოკლედ ნუ ელოდებიან ორ შაბათს. მე ვიყავი სამ შაბათს, ბიჯექი აი ეს ზუსტად მახსოვს ოთახში, ოღონდ აი ზუსტად მახსოვს რომ იყო სამ შაბათი და ვთქვი რომ ორ შაბათს ვერ დაველოდები, ოთხ შაბათს დავიწყე. პირველ რიგში უნდა მოусმინოთ ჩვენ ორგანიზმს. ერთი თვის თვენახევრის მანძილზე სწავლობდი ჩემ ორგანიზმს. ის მცნებაც რომ არ აიწონოთ გონია რომ არ არის სწორი, იმიტომ რომ ყოველ დღე ვიწონებოდი და ვაკვირდებოდი რა საკვები მქონდა მიღებული და რა საკვების მერე როგორი კლება მქონდა. ამიტომ ყოველას ვინც მეკონტაქტება, ვეუბნები რომ აუცილებლად უნდა აიწონო და მოусმინეთ თქვენ ორგანიზმს რა, რამდენ წყალს გთხოვს, როგორ გთხოვს, რა საკვებს იღებს ადვილად, რას არ იღებს. მოკლედ თქვენ ახევარი სწავლობდი ჩემ ორგანიზმს და აი ამ სამ კვირაში მქონდა 9 კილო დაკლებული და მივხვდი რომ არ უნდა გავჩერებულიყავი, დრო მქონდა ბევრი, იმიტომ რომ მაინც სად ვერ გავდიოდი და მოკლედ ეს პანდემია საჩემოდ გამოვიყენე. იცი რა არის ეხლა რო ლაპარაკობთ ეს გამოყოლაფს. დრო ჭირდება. ძალიან მაგარი რჩევები მეც, იმიტომ მეც ეგ რჩევები გამოვიყენე. მე მქონდა როგორი ამბავით, რომ ეს გარდატეხი სულ ვიყავი გამხდარი თხელი ბავშვი. ვარჯიში არ მიყვარდა და სპორტი არ მიყვარდა, ძალიან ზარმაცუნა ვიყავი და შესაბამისად, როდესაც დამეწყოს გარდატეხის პერიოდი, ცუდად ჭამა დავიწყე, იმიტომ რომ ხოიცი თავდაჯერებული რო არ ხარ, მე ესეცი დაცდილი მაქვს, რომ აი რაღაცა სწავლას ვერ უმკლავდებოდი, რაღაცა მომენტში ჩემი სხეული და სახე ისე იცვლებოდა, ჩემი თავიც აღარ მომწონდა, ჰორმონებიც რაღაცა აი მთელი ეს პერიოდი ხომ ძიმე არის და მან დავიწყე ძალიან ბევრი ჭამა და კიდევ უფრო მეტად დავკომპლექსდი, წონა გამექცა, აი
ზართული იყო ჩემთვის მენტალურად და მახსოვს შემხვდა ესეთი წიგნი მაშინ ბევრი წლის წინ 20 წლის წინ შენ ის ხარ რასაც ჭამ და აი იქი და სხვა ბრიტანელი ქალის იყო რომელიც არ იყო ექიმი, არ იყო სპეციალისტი და რასაც შემყვები რომ ეს ინტუიტიური ყובה შენ თავს მოусმინო, შეიყვარო შენი თავი. არ შეიძლება გძულდეს შენი თავი და ებრძოდეს შენ თავს. შენ ძალიან ლამაზი იყავი, 16-17 ფოტოები არ ვიცი. ბევრი წელი ტანჯავდა. ან კომპლექსი რომ აი ვმალავდი მაგ ფოტოებსაც რა და იცი რა მიხარია რომ ბევრი წლის შემდეგ მოახერხე რომ ჩემი თავი ისეთიც მიყვარს, ასეთიც მიყვარს, გასუქებული გამხთარიც, დაღლილიც და ჩემი თავი მიყვარს და არა ჩემი ფიზიკური მხარე. თუმცა, როცა ლაპარაკობ ზედმეტ წონას, ეს ხო ჯამრთელობაა პირველ რიგში და ზოგ-ზოგი ერთი ახლა რომ მიცეკვებს სცენაზე და სცენაზე გამოდის და თამდარის გჭირდება ხო რეალურად რომ სხეული მოკვებოდეს, მეც მჭირდება ბევრს მოგზაურობ, ბევრს დავდივარ, მინდა რომ აქტიური ვიყო ხო? წონა პირველ რიგში ჯამრთელობაა, მაგრამ შენი გამოცდილება რომ მოგვიყვე, როგორ დაიწყო შენი ისტორია? რა ჩემი ისტორიაც მსგავსია, გადატეხის პერიოდიდან იწყება ეს რაღაც ჰორმონალური ცვლილებები და ყველაფერი ირევა ამ დროს ორგანიზმში, როგორც უკვე ახსენდა, გეთანხმები აბსოლუტურად. აი ამ პერიოდიდან დაიწყო იქ ფარისებრის პრობლემა გამიჩნდა უცებ და რაღაცნაირად აირია მოკლედ ეს ნივთიერებათა სხვა ჩემ შემთხვევაშიც, მაგრამ პერიოდულად, იცი რა იყო, ვებრძოდი, თითქოს მომყვებოდა წონა, მაგრამ მაინც ისე ვერა. მაგრამ იცი რა იყო, ჩემ შემთხვევაში მე მაინც ვფიქრობ, რომ განაპირობა ალბათ იმან, რომ უბრალოდ კომფორტულად არ გძნობდი იმ წონაში თავს. თუმცა აი მაშინ გეთანხმები, რომ არაფრით არ შეიძლება, როდესაც არის მაგალითად, ან ამას მინდა ხაზი გაუსვან, რომ მეც მიგძნე და დარწმუნებული ვარ ყველას, რომ მე ძალიან გასუქებული ხარ, აი ამას მინდა და არაერთხელ მომისმენია ჩემი მისამართითაც და სხვისი მისამართითაც და ოჯახის და ვერ წარმომიდგენია ეს რას ნიშნავს ანუ გასუქებულ ხარ ან გამხთარ ხარ ან საერთოდ აი ამაზე ხო ასე ვთქვათ ხაზგასმა როგორ გამოიყურება არეთიკურია ისევე როგორ კურია ეს მინდა რომ გაითვალისწინოს სხვებმა იმიტომ რომ ეს არ არის мотиваცია ხალხმა ეს პირიქით არის ხანდახან შეიძლება ისე ჩააკეტო და ისე დათრგუნო ადამიანი რომ საერთოდ არაფერი აღარ მოგდეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია მაგრამ ჩემ შემთხვევაში ალბათ განაპირობა იმან რომ მე უბრალოდ სხვა ხასიათი მაქვს ძლიერი და გადავწყვიტე და ვთქვი რომ არა მორჩა ამ პროცესის პროცესი ეს რაღაცის ხარჯზე ხდება ხო ან მაგალითად განწყობის ხარჯზე ენერგიის ხარჯზე ანუ ეს არის გზა რომელსაც мотиваციით გადიხარ თუ ეს არის გზა რომელიც რომის დროსაც შეიძლება არ მინდა ხისტი სიტყვა ვიხმარო აი რომის დროსაც შეიძლება იტანჯებოდი ადამიანი ფიზიკურად ან ტანჯვაც ენერგიოდი ხო აი ამ კუთხით იმიტომ რომ კოლაფსამდეც მისულ არ ძალიან უხეში ზომებისთვის მიმართავს იმიტომ რომ წონაში გამეკო აი ეს ძალიან გამაგრებელს სალოთ რომ საკუთარი თავისთვის აი რადიკალური ზომები არ შეიძლება. საშინელება მართლა, მაგრამ შემიძლია უკვე მოვა რაღაც ცნობიერება და უკვე სხვა ასაკში ფიქრობ, რომ ეს რა დამშვენია საკი. 20 კილოთი, პლუს 20 კილო ნამდვილად არ გეტყობა და არც ერთ ასაკში, იმიტომ რომ ნუ მახსოვ ხარ პატარაობიდან. როგორ დაიწყო შენ შემთხვევაში? აი იაკოსნაირად კონკრეტული დიეტა დაიწყე და იმისკენ სწრაფვა რო წონა დაგეკლო თუ აი რაღაც პერიოდი იყო თქვათ თავისით მოხდა ეს ყველა. ხო, არ ძალა არ დამიტანებია, ეს იყო მნიშვნელოვანი. რაღაც თითქოს ერთ წონაზე ვიყავი გაჩერებული რამდენიმე წელი და თავისით მოხდა. თითქოს ორგანიზმი 30 წლის შემდეგ რაღაცეები შემეცვალა, არ ვიცი თქვენს ქონიათ თუ არა. კარგი, 30 წლის მერე რა შეგეცვალა? არ გადამრიო. კი, კი, აი ორგანიზმი შეიძლება სხეული შეიცვალა, სხვანაირად პასუხობს სხვადასხვა საკვებს და ყველაფერს ზოგადად. რაღაცა ასაკში უფრო იმატა. უცნაურია, პირიქით დაყვა ჩემი ორგანიზმი დღესდღეობით, თქვათ იმას რაკვებასაც დღეს მიუმართავ. მიუხედავად იმისა, რომ არაფერს არ ვიკლებ, არაფერს არ ვიკლებ საერთოდ. კი მოწმენელა. არც ნაყიც, არც შაქარს, არც მარილს, არაფერს არ ვიკლებ ხოლმე. მაგრამ ზომიერად რა. ზომი, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. არ მიყვარს, იმიტომ მე ცუდ ხასიათზე ვდგები ხოლმე, გულწრფელად რო გიყვარ. შეერი როცა ხარ. ვილს არ ჭამ და აი დიახლებით უფრო სწორად და მარილიან და უმარილოს აჭველი ჩამ, ნუ ძალიან უგემურია და ხას პირდაპირ ხასიათში გადის. აი გვითხარი, ამიტომ რას იცავ? ყველაფერს ჭამ, მაგრამ ხო არის კიდე რაღაც, რასაც აკონტროლებ თუ არაფერს. საღამოს არ ვიცი. ხო, აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ საღამოს დაძინებამდე 4 საათით ადრე მინიმუმ, რა თქმა უნდა, არაფერს ვიღებ თუ არის ხო, წაბადების დღეზე მე წყალსაც ვცდილობ რომ არ მივიღო ძილის წინ. აა, მაგრამ უჟმოზე კი.
და გამონაკლისი არსებობს თუ დაბადების დღეზე მიდიხარ. გამონაკლისები არსებობს. რა საყვირველია? ტორტის, ნაყინის და ჯანკფუდის. ყოველთვის არსებობს გამონაკლისი. ეხა შენ ახსენე 30 წელი. მე გეტყვი 50 წელს რო გადაცილდები და 60 რო მიუკაკუნებ, აი მე რა ხდება. საბჭო მე მოვალა უცირებაში და გადაცილდები. გეტყვი 50 წელს. რა განსაკუთრებული. აი ყველაზე მარტივი გოგონებსაც დავეთანხმები და ალბათ ისინიც მეტყვია რომ მართალს ვამბობ, ორგანიზმს უნდა მოусმინო. მე მაგალითად სადღაც 50 წლის შემდეგ აღარ მინდოდა ხორცი, რატომღაც. აი არ მესია მომნა რომ რო ვჭამ. რაღაც პერიოდი მე მქონდა სხვა თეშა. ცოტა უნდა ვჭამო. ნუ ხა კაი სტეიქს შევჭამ რა თქმა უნდა. გამონაკლისი. ვახოს გაკეთებულს. ვასაკეთებს ვახოს სტეიკი. ნახუნიაც მათ. იაკო რა მაინტერესებს აი როცა. მოდი სადრო დავასრულებ, იმიტომ რომ წონის მატება რომელიც უკონტროლო ხდება და ძალიან ძნელი შეიძლება მე გახდეს არის ასაკში უკვე. იმიტომ რომ ქალბატონებო აი ალბათ დამეთანხმებით ჩვენი მაყურებლის ძალიან დიდი ნაწილი და ერთი რჩევა მინდა მეც მოგცეთ ამის გამო, იმიტომ რომ ხშირად ბევრი მეკითხება რომ როგორ ინარჩუნებ წონას. არაფერი ამაში განსაკუთრებული არ არის. გამეც ვჭამ ზოგჯერ ხან და ხან თუ შეა ვჭამ. უბრალოდ ჩემი ორგანიზმი მკარნახობს ზაფხულში, თბილისსაც არ მიყვარს. არ ჭამო ცომი, არ ჭამო ისა. თუ მოიმატებ 2-3 კილოგრამს, ნუ დაელოდები სანამ 10 მოიმატებ. ნამდვილად. მაშინვე რაღაცნაირად ელემენტარული ყურადღება მიაქცია შენს თავს და შენ ორგანიზმს. ბევრი ბოსტნეული მიიღე, ბევრი ხილი მიიღე, ნუ შესაძლებელი. აი ესეც ახაძე მიიღე. რომ რიგ შემთხვევაში არის ჯანმრთელობის პრობლემა. და ეგ მინდოდა. აი ეს ნიფტი. ეს ყველაფერი უკავშირდება უკვე ჰორმონალურ ცვლას. სხვადასხვა დაავადებებს, ამიტომ აუცილებელია ექიმის კონსულტაცია ასეთ შემთხვევაში. ზუსტად ვიცი, რომ უამრავი ადამიანი წერს ძალიან დიდ შეკითხვას გისვამენ, აი ყველაზე მეტად რა აინტერესებს, რას ელოდებიან შენგან, მოტივაციას თუ კონკრეტულ მითითებებს და მეთოდს კლებს. ესე იგი, კონკრეტულად რა თქმა უნდა, ჯერ რომ წერენ პირველი ის არის, რომ ჩემი გამოჩენის შემდეგ მოუნდათ რომ დაიწყონ და რეალურად არსებობს რასაც დავისახავთ მიზნად რომ აუცილებლად მივახწევთ, უნდათ მოტივაცია და მე სანამ გამოჩდებოდი მოკლედ ინსტაგრამზე მყავდა 1200 მეგობარი, ჩემი ნაცნობები მეგობრები. ბიძაშვილები, მამიდაშვილები, მეზობლები. ეხლა მყავს დაახლოებით 16000 ადამიანი, რომლისთვისაც ყველასთვის მიწერილი მაქვს. ხოჩა, სამოტივაციო მესიჯი, რას როგორ და რანაირად ვაკეთებდი, დეტალურად ვუხსნი და ძალიან ბევრი ადამიანი მათ შორის მინდა ვთქვა რომ ასაკს მგონია რომ არა აქვს არაფერი, იმიტომ რომ 62 წლის ქალბატონმა, რომლის შვილიც დამეკონტაქტა და მითხრა რომ აი დღეს დაიწყო და ძალიან მაინტერესებდა რა სიზავდა და გუშინ წინ მომწერა და სტორიშიც მედო რომ 30 კილო დაიწყო ოთხეში. ყოჩა, ყარიცი საფალი და გვარი. არ ვიცი, მაგრამ აუცილებლად უნდა ჩავაკითხო, კახეთში ცხოვრობს და უნდა გავიცნო. მოკითხო აქედან თუ ვიყოლა. აუცილებლად და იმიტომ რომ ძალიან დიდი დაინტერესება იყო და ზოგადად საზოგადოებას ძალიან ცუდი მიუღებლობა აქვს ჭარბწონიანი ადამიანების და ვერ ხვდები რატო თუ მე ბატონო გეთქვი. მე ეს არ გამომიცდია, არ ვიცი შეიძლება ისეთ საზოგადოებაში ვარ რომ არ მქონია მოკლედ ესეთი გამოცდილება, მაგრამ მაგიმართო ძალიან ცუდი კომენტარები მქონია. მე მწერენ გოგოები, რომლებიც ახლიდან არ გამოდიან ოჯახის წევრები. ის გამო. ხო, მშობლები ისეთ დღეში აგდებენ სამი დღის წინ გოგო მომწერა. ცხვენია შენი გამოჩენა, აი ამ ტექსტებით ეუნებ, ანუ საშინელება ხდება მოკლედ საზოგადოებაში და ძალიან ოჯახის წევრები. ოჯახის წევრები, დედა და мама, აი ამას ეუბნებიან. მე მეუბნები რომ ყოველდღიურად დამეკონტაქტე, შენ აუცილებლად მიახწევ შენ შედეგს და მე შენ შეგრცხვე. აი ესე უთხარი რომ ცხვენია რომ ჩემი დედმა მახარ ისეთ დღეში მაგდებდით, თქო რა. და ამიტომ თუ არ ეგეთი ის ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი. იცი რა არის? ერთი გოგო არის მაგალითად რომელსაც არც ერთი მეგობარი აღარ მყავსო, იმიტომ რომ ცხვენია ჩვენ ერთად, ანუ ძალიან ბევრი მოკლედ ვერ გამ იმდენია, რომ ვერ გამ. თვითონ აღარ გამოდის, მე რაღაც ანუ აკომპლექსებ თავის მეგობრების სავარაუდო. ანუ ადამიანები სხვადასხვა ნაირები არიან, ზოგი ძლიერი ფსიქიკით არის, ზოგი უფრო ზოგი ყველა ისეთი არის. ეხა ბევრი გვეყურებს ალბათ მაყურებელი. აი ხა თქვენ თქვით რომ ყველას მოპასუხეო თითქმის. თუ შეგიძლიათ რომ აი ეს მიმართვები ძირითადად ალბათ სამოტივაციოა.
შეკრათ რაღაცნაირად და აი უთხრათ მაყურებელს, რომ ხალხო, ეს არ არის ტრაგედია, ყველაფერს შეიძლება მოერიოთ, აი როგორ ეუბნებით, მოკლეში ნარსი მითხარით თქვენი მესიჯების პატარა. ისიც არის პირველ რიგში მეუბნები, რომ ჩემ ფოტოებს რო ნახულობენ, უკვე ხვდებიან, რომ შეუძლებელი არაფერი არ არის. პირველ რიგში მეუბნები, რომ დაიწყებენ და გადაწყვეტენ, რომ მაგალითად ჩემს გამოცდილებას ვინც იზიარებს და იწყებს 18 საათიანს, ნუ რავის ნუ ეტყვიან. ჯერ თავიანთ თავში დაიწყონ, დარწმუნდნენ, 5 კილოს რო დაიკლებენ, თვითონ სხვა ეტყვის, რომ ვაიმე, რაღაცა ცოტა ისე ხარ, ანუ რატო არის ეს ძალიან მოსაწონი, არ ვიცი, რომ ყველა გამყდარი უნდა ვიყოთ, მაგრამ ნუ რა ხარ უნდა ადამიანს რომ დაიკლოს, გავიგეთ ჩუმად, დაიწყოს და დაიკლოს. და მოკლედ, არ ვიცი, აი ძალიან ბევრი რაღაცა ამ ყველაფერთან ერთად, მოკლედ ისეთი დაინტერესება იყო და იმდენი კითხვა მოდიოდა პირად ჩემ ინსტაგრამზე და დღემდე შეუძლიათ ყველას ვეუბნები, რომ უფასოა, იმიტომ რომ წერს ხალხი, რომ ამ ქვეყანაში თუ რამე იყო უფასო უკვე აღარ ვიცი და იმიტომ რომ აი ვიღაცა ბარიატრიული ოპერაცია გაიკეთა მაგალითად და უცბად გახსნა ინსტაგრამი და ეუბნება რომ აი ასლარეთ დაგიწერკვებასო და თუ შეგეძლო რომ ტყვებით დაგეკლო შენ რატო აი იცი რა მეჩვენება მე პირადად რომ აი მე რა დამეხმარა ჩემ ამ ბავშვს რომ მე ჩემს ცხოვრებაში ხვდებოდი რომ ჭამა იყოს სიამონების მიღების ერთ-ერთი უდიდესი წყარო და ალბათ ვინც იმატებს წონაში მათთვისაც ესეა. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში რომ იპოვნო რაღაცა რაც გახარებს. იქნება ეს ფოტოების გადაღება, ფეხით ზეირნობა, არ ვიცი, ძაღლი, აი რა ყოველი დილის გათენება, იმიტომ რომ ყოველდღე ვიყავი მინუს რაღაცა და აი ერთი სული. ეს როცა შედეგი უკვე ხიბლია, ეს უფრო მეტი მოტივაციაა. და მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ამის გამო მოკლედ ძალიან დიდი მოთხოვნა იყო რომ Facebook ჯგუფი გამეკეთებინა Beauty Guide დავარქვით მე და ჩემმა ძალიან საყვარელმა მეგობარმა ქრისტი გაბელაეს, რომელსაც მადლობა უნდა უთხრა, იმიტომ რომ აი ესე უსასყიდლოდ ყველას ვეკონტაქტებით წერთ და ვუხსნით ყველაფერს, შეუძლიათ იქაც გადმოვიდნენ და გაერთიანდნენ, აი ერთი ოჯახი. კიდე ერთხელ გითხო რა ვერ გავიგე. Beauty Guide ქართულადაც და ლათინურადაც ესე უნდა ჩაწერონ და ყოველდღიურად აი მე ავდექი და მინუს ეს ვარ, აი მე ავდექი და მინუს დღეს დავარქვით. აი ძალიან დიდი მოტივაცია. ძალიან დიდი. იაკო, ყველაზე რთული რა მომენტია დასაწყისში? მგონია რომ აი რაღაცას რო იწყებ, სანამ ჩვევაში გადავა, ყველაზე რთული. ყველაზე ადვილია მე მგონი, იმიტომ რომ თავიდან რო იწყებ, რა თქმა უნდა, ჯერ სითხის ხარჯზე დიდი კლება გაქვს და ეს არის ძალიან დიდი მოტივაცია. რა, მე რაღაც მომენტში იყინება, მე მეუბნები რა, როგორ ვაკეთებდი. ოღონდ ყველას ვეუბნები, რომ მე არ ვარ ექიმი, მე ვერ ვიღებ პასუხისმგებლობას იმაზე, რომ აი ლაქტაციაზე მყავს ბავშვი. არის შემთხვევები, როცა ესეც ვთქვათ, რომ აუცილებელია ექიმის კონსულტაცია, როდესაც რაღაც სამედიცინო ჩარევა საჭიროა. ხოლოდ ჩემს გამოცდილებას ვუშვებ. კი, ძალიან კარგ საქმეს აკეთებ, ძალიან. მარიამ, შენ რას ეტყოდი მაყურებელს? იმიტომ რომ ნუ მე მეტყოდი პირველ რიგში, რომ მიიღეთ საკუთარი თავი ისეთი როგორებიც ხართ. იმიტომ რომ თუ თქვენ თავი არ გიყვართ, იქ რაღაც ძალიან დიდ პრობლემებთან, პრობლემებს ეჩეხებით მერე თქვენ თვითონ. ეს არის ყველაზე რთული გზა ცხოვრებაში, რომ საკუთარი თავი მიიღო ისეთი როგორიც ხარ, მაგრამ და შეიყვარო, ხო? ხო, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც ეს არის, იმიტომ რომ მე ყველა უტკუნა, არაუტკუნა, გამხდარი, ძალიან გამხდარი, თუ ნებისმიერ ადამიანი მიყვარს და ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს მის წონას, ან სერემ თქვენს უნდა გიყვარდეს თქვენი. ფოთაშორის სტატისტიკურად ჭარბწონიერი ადამიანები ბევრად უფრო კეთილები, თბილები. კი, მეც გამიგია ეს. საყვარელი. არა გაღიზიანებული, არა შიბრები. და ისე გავატარე ჩემი 30 წელი, რაც ვიყავი ჭარბი წონა, რომ ანუ ვერ შემეძრება, ვერავინ გამხდარი, ვერც გულაობაში და ვერც გარდაბაში. სამ გზას გადის, ან ვინც ახლა იწყებს, აი ვისთვის უნდა იყოს მზად, ანუ რეალური გამოწვევა. ერთი ძალიან დიდი ბედნიერება ის რაც ელოდება, ანუ ძალიან დიდი ბედნიერება ელოდება, თუ მას უნდა რომ დაიკლოს და იწყებს, მზად უნდა იყოს იმისთვის, რომ აბსოლუტურად შეიცვლება მისი ცხოვრება. რა მარიამ, ერთი მინდა დავამატო, თქვენი მენტალური ჯანმრთელობა აი ასეთი გადაწყვეტილების დროს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ დამირღვევია დიეტა, როდესაც რაღაცა სტრესი მიმიღია. ხო, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ ამასაც ხელშეუწყობ და რაღაც მკურნალობას მიუყვებით, ასე ვთქვათ, ხო, ეს ძალიან დაგეგმარია. და დაღუპრო პრობლემაა, ნაცილი გახსონის. ხო, გარღვევა პაუცილებელიც არის. აბა რა, სტრესში რო არ იყოს. მარიამ და იაკო, თქვენც ხო საყვარელი ადამიანის გვერდში ყოფნა და სტიმული ხო ძალიან მნიშვნელოვანია. ამ დროს ვიყურე ძალიან მნიშვნელოვანია მართლა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ აი ცი არის ალბათ მე გამიგია რა გოგონებისგან, რომ აი იმიტომ რომ მას უნდა
Ara. Ras nishnas masud, khoys ai zalyan, zalyan makhinji forma am. Gvertsi dgoma da khoda. Me fikrob rom zustat iseti uqvar khar im adamias, rogorit khar. Morchoda da. Ara. Minusi minusitats da, minusitats da ase shemde. Namdulat charptsoniani gavtkhovdi da khumrob kholme ra chemisakhit chemeuglis meure tsoli qavs. Ai, sheileba agar tu paraqatsoniani akhali tsoli. Diar gemonebis sakitia, vigatsas aseti motos. Me fikrob rom shegnebuli mamakatsebi arsobobin sakartvelosh. Da ara მოწესო სამყაროს საერთოდ იყარებენ სულს და არა მხოლოდ ფიზიკურ. კი ბატონო, და არა ფიზიკურ მონაცემს. იყო რთული, შენ შემთხვევაში თუ იყო აი ეს რთული პერიოდი კლების დროს. როგორ არა, აი ეს წონის გაჩერება. კი, როგორ არა ყოველას მე მგონი რომ ყველა ცხოვრებაში ამს გავსი რა და ხა ესე და დაგვიწყებს გამოწერებს რომ მათთან ერთად ვიწყებ. თავიდან ამ გზის გავლას, აი ყოველდღიურ რეჟიმში უნდა გითხრა რა, ასე როგორანაირად. ეხლა არის ჩემი მიზანი კიდევ მინუს 10 კილო. მაგრამ ძალიან ყველაზე ძალიან რაც მეზარება, ის არის ვარჯიში და ამასაც მიგწევთ რომ მიწე სტიმული მომეტად და შევიყარე ვარჯიში, ძალიან მიჭირდა. წლების განმავლობაში ძალიან მიჭირდა, აი მერჩივნა ძალიან ცუდი დიეტები დამეცვა ჯანმრთელობისთვის, მისულიყავი კოლაფსამდე, მე რაღაცა მოხდა და დავჭკვიანდი. ძალიან კარგი არის. ბედნიერი ხარ, ელემენტარულ აღიხვეწებთ არ ვიხმროთ, იმიტომ რომ მართლა ბევრი ადამიანი უსმენს და მნიშვნელოვანია. ფსიქოლოგიურად ხვდები უფრო ბედნიერი, ჯანმრთელი, ყველაფერი შენს ორგანიზმში სწორად მუშაობს. როდესაც ჩვენ გვაკლია მოძრაობა, ჩვენი ორგანიზმი სისხლით არ იკვებება. სახის კანიდან დაწყებული, შენი განწყობა, შენი ენერგიის დონე, შენი ფსიქოლოგიური დამოკიდებულება, ყველაფერი იცვლება და დღეს როგორი მდგომარეობა მაქვს ისიც, რომ ერთი თვე რომ არ ვივარჯიშებ, ერთი სული მაქვს წავიდე. თუ ვერ ვარჯიშებ, ფეხით მაინც ვიარო რა ის ეგინდა. ხო, დედაჩემი დღეში დადის საშუალოდ ყველაზე ჯანმრთელი ვარჯიშია. გძინავს კარგად, ყველაფერი კარგად. აი, ყველაზე კარგი, რაც შენ თავს შეგიძლია დღეს გაუკეთო, არის დაიწყო ვარჯიში. უღრმეს სიმადლობა. ანუ ეს გოგონებს ხალხსა გადაცემა იქნება. ხო, სამოტივაციო სამოტივაციო მოტივაცია იქნება კარგი მაყურებლისთვის. მე მგონი გამოგვივიდა. გამოგვივიდა მეც და მოტივაციები მივიღე. გოგონებო, ხება დიდება თქვენ. ეს ვარჯიში ვახსენეთ და ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილი დაეთმობა ვარჯიშს, როგორ ჩავარდით ფორმაში საფულის უვარჯიშებლობის შემდეგ შეგვიძლია ფაქტობრივად კამერების მიღმა. დროებით. დროებით. კარგად.